სამბები რუსთავის სტუმრებს. ვივე სამბები ქვემო ქართლის მოსახლეობას მთლიანად. მადლობას გიცხრით ჩემო დებოდაძმებო მობრძანებისთვის და იმ ერთგულებისთვის, რასაც გამოხატავთ კოალიცია ქართული ოცნების გვერდით დგომით. იმ რთულ გზაზე, რასაც დემოკრატიული ცვლილებების გზა ჰქვია და რომელიც საქართველომ 2012 წლის ოქტომბერში დაიწყო. თქვენი მხარდაჭერით კოალიცია ქართულმა ოცნებამ უკვე იზეიმა გამარჯვებები, მაგრამ მთავარი გამარჯვება წინგველის 15 ივნისს, როდესაც ჩვენ ერთად ვიზეიმებთ კიდე ერთ გამარჯვებას. გამარჯვებებისკენ სავალი გზა, ჩემო მეგობრებო, არ არის იოლი. ეს არის გზა დღენიადაგ შრომისა და დღენიადაგ ბრძოლისა. ყველა ბრძოლას კი სათავეში ლიდერები ხავს. გამონაკლისი არც ეს შემთხვევა არის. მინდა სიამაყით წარმოგიდგინოთ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. მოგესალმებით რუსთაველებო. დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის და თქვენი მხარდაჭერისთვის. როგორც ჩვენს წინ არჩევნებზე, ჩვენ ახლაც ერთად უნდა დავდგეთ და ერთად უნდა გავემარჯვოთ. ჩვენ ერთად უნდა გავემარჯვოთ. ჩვენ თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ უნდა დავამტკიცოთ, რომ ხარს ვუჭერ ჩვენი ქვეყნის წინსვლას და სტაბილურობას. ქართული ოცნება არის სწორედ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არის პროგნოზირებადი. საკუთარ ხალხზე, საკუთარ ქვეყანაზე ზრუნველი ძალა, რომელსაც შეუძლია დინჯი, რეალისტური, თანამიმდევრული პოლიტიკით გაიყვანოს საქართველოს განვითარების სწორ გზაზე და სამშვიდობოს გაიყვანოს, რომლიდანაც გადაყვევას ვეღარავინ ვეღარ შეძლებს. ჩემო მეგობრებო, დღეს სამქალაქში რუსთავში ვიმყოფებით. რუსთავი ისტორიულად ქართული ინდუსტრიის და მრეწველობის ცენტრია. ეს არის ის ქალაქი, რომელშიც ყოველთვის განსაკუთრებულად იგრძნობოდა ქართველი კაცის მუყაითი შრომა. თავის დროზე მთელი საქართველოდან რუსთავში მოიყარეს თავი ქართულმა ინჟინრებმა და უდიდესი საინჟინრო სამეცნიერო პოტენციალი შექმნეს სწორედ ამ ქალაქში. ჩვენ ყველა ერთად უნდა დავუბრუნოთ რუსთავს თავისი მნიშვნელოვანი როლი ქვეყნის განვითარებაში. დღეს მე მაგალითად დავათვალიერე ახალგაზრდილი მიკრო ელექტრონიკის საწარმო. და მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ ეს საწარმო სწორედ აქ, რუსთავში გაიხსნა. ეს არის საწარმო და იმის დადასტურება, რომ ჩვენი მთავრობა ხელს უწყობს თავისუფალი ბიზნეს გარემო შექმნას და ინვესტიციების შემოსვლას საქართველოში, ახალი ტექნოლოგიების დანერგვას, ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარებას. ჩვენ ხელს შეუწყობთ ახალი საწარმოების გახსნას, რომლებიც გამოუშვებენ თანამედროვე სტანდარტების კონკურენტუნარიან პროდუქციას. და მე მჯერა, რომ ეს პროდუქცია თავის ადგილს დაიმკვიდრებს არამხოლოდ ჩვენს ბაზარზე, არამედ მსოფლიოს ბაზარზე. მე ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ ქართველებს ვინმეზე ნაკლებად შეგვიძლია რაიმე წარმოება. ჩვენ ვართ ძალიან ნიჭიერი. ჩვენ ყოველთვის ვიყავით სათანადო სიმაღლეზე. და დღეს არის ის პერიოდი ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ვართ მართლაც გამორჩეული ერი და ძლიერი ერი, რომელსაც შეგვიძლია გამარჯვება ერთად ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ. ძალიან სასიხარულოა, რომ ეს ქარხანა, რომელიც მე ვახსენე, თავის ტექნოლოგიური მონაცემებით და იგივე პროდუქციის ხარესქით არაფრით ჩამოუვარდება სოფლიოში არსებულ მსგავს საწარმოებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმოებაში დამატებით გათვალისწინებული არის რამდენიმე ადამიანის დასაქმება, რამდენიმე ათეული ადამიანის დასაქმება, რომლებიც უზრუნველყოფილი იქნება ანაზღაურებით და თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი პირობებით. მიკროელექტრონიკის განვითარება მოითხოვს მუდმივ სრულყოფას, მეგობრებო, ახალ ტექნოლოგიებს, დამატებით ინვესტიციებს. და მე პირადად მივესალმები კომპანიის მისწრაფებას, რომ გაიზარდო და გახდეს ლიდერი ამ რეგიონში, ამ პროდუქციის გასაღებით ბაზარზე. დაგეგმილი გვაქვს, რომ მთავრობის ხელშეწყობით გაფართოვდეს წარმოება, შეიქმნას მისი მომიჯნავე საწარმოები და საბოლოოდ შეიქმნას წარმოების სრული ციკლი,
რაც გაზრდის მსოფლიო ბაზარზე ნაწარმის კონკურენტულ არიანობას. მე როგორც ვიცი, მსოფლიოს სამყარო ბრენდები უკვე დაინტერესდნენ ამ საწარმოთი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება. Და განსაკუთრებით საცხარულო რომ საწარმოში დასაქმებული არიან სწორედ ადგილობრივი ნიჭიერი ახალგაზრდები ამ ქალაქიდან. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ დარგის განვითარების მიზნით მთავრობა საინჟინრო პროფესიების ბაკალავრიატს სრულად აფინანსებს და სწავლა არის უფასო. ჩემო მეგობრებო, ბიზნესთან დამოკიდებობაში ჩვენ ყველაზე კარგად ჩანს, თუ როგორ უყურებს ჩვენი ხელისუფლება დასაქმების პრობლემის გადაწყვეტას ქვეყანაში. სამუშაო ადგილებს ძირითადად ქმნის ბიზნესი, რა თქმა უნდა მთავრობის და ხელისუფლების ხელშეწყობით. ამიტომ ჩვენ ხელს უწყობთ ბიზნესის განვითარებას ქვეყანაში. ქმნით შესაბამის გარემოს, რომ ბიზნესი განვითარდეს. ამის გარეშე წარმოუდგენელია უმუშევრობის პრობლემის დაძლევა და ეკონომიკის, რეალური ეკონომიკის ზრდა. და სწორედ ამიტომ ჩემი ინიციატივით დავიწყეთ სახელმწიფო პროგრამა, რომელსაც ჰქვია აწარმოე საქართველოში. ამ პროგრამის განხორციელებით ყველა რეგიონში, შემდეგ ყველა რაიონსა და სოფელში აღდგება და აღორძინდება ტრადიციული წარმოება. ამ პროექტის პირველ ეტაპს გამოყოფილიყავ ჩვენ შესაბამისი თანხები და ყველა შეუძლია ჩაერთოს ამ პროგრამაში. აიღოს სესხი, ააშენოს ახალი საწარმო და დაიწყოს ბიზნესი. როგორც კი საწარმოები გაჩნდება, გაჩნდება სამუშაო ადგილებიც, გამოცოცხლდება რეგიონი, თითოეულ რაიონი, ხალხი დასახლდება. სწორედ ამ ეტაპზე პირველად შეაჩია სახელმწიფომ 100-მდე საწარმო, 100-მდე გაჩერებული საწარმო, რომლებსაც სიმბოლურ ფასად ერთლარად გადავცემთ მეწარმეებს. ამიტომ მე მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ ყველას, რომ მიაქტიურონ ეს პროგრამა დაიწყო 1 ივნის და ეკონომიკის სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ერთობლივად ახორციელებენ ამ პროექტს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ გვერდში დაგიდგეთ და ადგილობრივი წარმოება განვითარდეს ქვეყანაში. ჩვენ დავაინტერესებთ. მადლობა. მადლობა. ჩვენ უნდა დავაინტერესოთ როგორც ადგილობრივი, ასე უცხოელი ინვესტორები, რომ შემოვიდნენ რუსთავში და რეალური სამუშაო ადგილები გაჩნდეს. წარმოება დადგეს ფეხზე. და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამ გაკეთდა ამ მოკლე დროში, რადგან ჩვენ არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ ეს არის ასე ვთქვათ აუცილებლობა. თუმცა მიმაჩნია, რომ ანგარიში უნდა ჩავაბაროთ ხალხს. იმის თავებს თუ რას ვაკეთებთ. დღეს ქვეყანაში ძალიან ბევრი პრობლემები არის. წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები. ყველგან ერთი და იგივე, მე ძალიან ბევრს მოგზაურობ ახლა რეგიონებში, თითქმის ყველა რეგიონი შემოვიარე. ყველგან ერთი და იგივე პრობლემა დამთვა. ეს არის 21 საუკუნეში საბაზისო პირობების არქონა. უგზობა, უწყლობა, უგაზობა და რას ყველაზე მეტად გვაწუხებს? ეს არის უმუშევრობა. ანუ ისე უბრუნდებით იმას, რომ არ არსებობს ადგილზე წარმოება. სოფელი არის დაცლილი, გაღარიბებული. სოფლის მეურნეობა უმძიმეს მდგომარეობაში, პრაქტიკულად განადგურებული და შესაბამისად ჩვენ ძალიან ძიმე მეკვიდრობა გვერგო, მაგრამ ჩვენ პრობლემებს არ გავურბივართ. და ჩვენ არ გვეშინია ამ პრობლემების პირიქით. ეს პრობლემები ჩვენ გვაძლიერებს. და პირადად მე აქტიურ პრო მე ძალას და ენერგიას მაძლევს, რომ ეს პრობლემები ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში გადავწყვიტოთ. და ხალხს მივცეთ რეალური სარგებელი. ჩვენ ვიცით, რაზე ვსაუბროთ. ვიცით, როგორ მოაგვარდეთ ეს პრობლემები. თანმიმდევრულად და გონივრულად. ჩვენ არ ქმნით, როგორც წინა ხელისუფლება ქმნიდა, ვირტუალურ სურათს. თითქოს აღმშენებლობის ეპოქა იდგა ქვეყანაში. და ყველა ადამიანი იყო ბედნიერი. ახლაც ამით მოაქვს თავი. რეალური სურათი რომ სულ სხვა იყო, მე მგონი ამაზე აღარ ვდავთ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ყველაფერი. ხალხი არის ბძენი და ხალხი არასოდეს არ თქუდება. ჩვენ რა სწავარია? ჩვენი ხელისუფლება. არ ვატყუებთ ხალხს და არც არასოდეს არ წამოვაძახებთ იმას, თუ რას ვაკეთებთ. ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება. ის რომ თავრობა რაღაცას აკეთებს. ეს არის ჩვენი ვალდებულება, მეგობრებო. ამით არ შეიძლება, რომ ადამიანებს ყოველდღე გაწამოვაძახოთ, თუ რაკეთდება ქვეყანაში. ჩვენ აგურჩიეთ იმისათვის, რომ თქვენ გემსახუროთ. და არა პირიქით. და ეს ასეც იქნება მანამ, სანამ ჩვენ ვიქნებით ხელისუფლებაში. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, მეგობრებო, რომ
ქვეყანაში, ქვეყნის განვითარებას წინ სვლა რეალურ და აისახოს თითოეულ ადამიანს, თითოეულ ოჯახს, მის კეთილდღეობაზე. სახელმწიფო პოლიტიკა გახდა სწორედ ადამიანზე ორიენტირებული. ჩვენ დავიწყეთ მასშტაბური რეფორმები თუნდაც ჯანდაცვის და სოციალურ სფეროებში. ისიც რომ ჩვენ აქაც ძალიან მძიმე მემკვიდრეობა გვერგო, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ ამ პრობლემის მოგვარება. მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობისთვის საერთოდ ხელმიუწვდომელი იყო საყოველთაო ჯანდაცვა. მცირე შემოსავლიან განსაკუთრებით სოციალურად დაუცველი ადამიანები უმძიმეს მდგომარეობაში იყვნენ. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ ადამიანი, მისი ჯანმრთელობა და სოციალურ სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების ჩამოყალიბებაზე ზრუნვა ჩვენი პოლიტიკური გუნდის, ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტი იქნებოდა. სწორედ ჩვენს მიერ გატარებულმა რეფორმამ უამრავ ადამიანს შეუმსუბუქა ყოფა და მოუხსნა ფინანსური ტვირთვა. მსგავსი ჯანდაცვის რეფორმა ჩვენზე ეკონომიკურად ძლიერმა ქვეყნებმა ვერ გაატარეს. საქართველოს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის განხორციელების კვლევის შედეგები თუნდაც, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციებმა გამოაქვეყნეს, ყველა მერტყმად შეაფასა დადებითად. და რაც ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, ამ რეფორმას დადებით აფასებს ჩვენი მოსახლეობა. დღეს საქართველოში თითოეული მოქალაქე არის დაზღვეული და სახელმწიფო ფარავს მათი მკურნალობის ხარჯებს. ჩვენ წელს ავაშენებთ 82 ამბულატორიას მთელი ქვეყნის მასშტაბით. რამდენიმე ათეული უკვე დამონტაჟებულია რეგიონებში. ასევე მინდა შევეხო სოფლის მეურნეობას. უკვე მეორე წელია ვაფინანსებთ მიწის საგზაფხულო სამუშაოებს და ხელს ვუწყობთ დანგრეული სოფლის მეურნეობის აღორძინებას და ფეხსდადგომას, რაც არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ხალხის კეთილდღეობისთვის. სწორედ ჩვენი მთავრობა არაერთ პროექტს აღორძინებს, რომელმაც მისცა საშუალება, რომ სოფელმა ამოიცნოს მეურნეობები გაძლიერდეს ადგილზე, მეწარმეებს მიეცეთ მეტი შესაძლებლობები თავიანთ ბიზნესის განვითარებისთვის. დღეს მე აქ ვიმყოფები ქვემო ქართლში, რომელიც არის აგრარული რეგიონი და ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა. სწორედ ამ საქმეს ემსახურება შეღავათიანი აგროკრედიტების პროექტი, რომელიც ხელშეუწყობს კერძო მეწარმეობას, მცირე საწარმოების შექმნას და ამუშავებას. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის საშუალებით მეწარმეები ფაქტობრივად სიმბოლური 1%-იანი განაკვეთი იღებენ ცეცხლს, რაც ემსახურება ჩვენ სოფლის მეურნეობის სფეროში ბიზნესის ახალისებას. და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ადგილობრივი პროდუქციას არანაირი პრობლემა არ შეექმნას გასაღების ბაზრის მხრივ და პროდუქცია არ დარჩეს რეალიზაციის გარეშე. ისიც რომ სწორედ ჩვენი მუშაობის, ჩვენი კონსტრუქციული გონივრული პოლიტიკის და სახელმწიფოებრივი პოლიტიკის შედეგი არის ის, რომ ჩვენ რუსეთის ბაზარი გავხსენით და შეგვეძლება სოფლის მეურნეობის პროდუქტების შეტანა რუსეთის ბაზარზე. ეს არის მადლობა. ეს არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი ხალხის კეთილდღეობისთვის. ჩვენ ვატარებთ რეფორმებს ასევე განათლების სფეროში. სათანადო განათლების გარეშე ჩვენ ამ წინსვლას ვერ მივახცეთ, მეგობრებო. სწორედ ამაზე ჩვენ დავიწყეთ უფასო სახელმწიფოს დარიგება. ახლა 17 ფაკულტეტი იყო უფასო. დღეს უკვე 23 ფაკულტეტი არის უფასო. მადლობა. ჩვენ ასევე გავწყვეთ, რომ ნიჭიერ ახალგაზრდებს გამოვარჩევთ და სოფლიოს სამყარო უნივერსიტეტებში უფასოდ გავაგზავნებინეთ სწავლას. და ჩვენ სულ მალე გვეყოლება თანამედროვე სოდნით აღჭურვილი მთელი თაობა, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი მთელს მსოფლიო ბაზარზე. ვინაიდან ჩვენ ქართველებს გვაქვს უნიკალური პოტენციალი და აუცილებელია ამ ინტელექტუალურ რესურსის სწორად გამოყენება. საჭირო არის ახალი კადრების, ახალი თაობის მომზადება და აზრდა. სწორედ რუსთავი შეიძლება გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდებს არა მარტო თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში, რომელსაც ჩვენ აქ აუცილებლად ავაღორძინებთ. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, ეს გამოასოცხლებს რუსთავს და არა მხოლოდ რუსთავს, ამ რეგიონს,
მთელ საქართველოს და მიანიჭებს ახალ ფუნქციას ამ ქალაქს. მეგობრო, მე მინდა მალო. სულ მალე, სულ რაღაც ორ კვირაში, სამ კვირაში ჩვენ ხელს მოვაწერთ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის წინსვლის და განვითარებისთვის. სახელმწიფოს შენება და განვითარება ქვეყნის ყველა მოქალაქის პასუხისმგებლობაა. ეს არის პასუხისმგებლობა, რომელიც პირველ რიგში ჩვენ არჩევნებზე უნდა ვიტვირთოთ და დაფიქრებული სწორი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ჩვენ კარგად ვიცით არჩევნებში ყოველი ადამიანის განწყვეტილების ძალა. სწორედ ამიტომ აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რომ ეს არჩევნები იყოს სამართლიანი და იყოს გამჭვირვალე. ამიტომ აქვს ამ არჩევნებში თითოეული თქვენგანი თქვენ მოქალაქის მონაწილეობას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ უნდა გავიმარჯოთ, რა თქმა უნდა, ყველა ქალაქში. მე მინდა გავიმარჯოთ ყველა რაიონში და ყველა სოფელში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ყველგან დამაჯერებლად გავიმარჯვებთ. ყველა ხელისუფლება პირდებოდა ხალხს, რომ თვითმმართველობის რეფორმას ჩაატარებდა, მაგრამ ვერცერთმა ვერ შეძლო. ვერცერთმა ვერ გაბედა. რადგან ეს ხელისუფლების გარკვეულწილად ძალაუფლების გადანაწილებას გულისხმობს. მაგრამ ჩვენ არ გვეშინია, მეგობრებო, თვითმმართველობის ხალხისთვის რეალურად ძალაუფლების გადაცემის. პირიქით, ეს არის ჩვენი გუნდის სიძლიერე. ეს არის ჩვენი პოლიტიკური ნება. ჩვენი ხალხი წლების განმავლობაში შეეჩვია, რომ მას არაფერს ეკითხებოდნენ. უფრო მეტიც, თვითონ ადგილობრივი ხელისუფლებაც ვერაფერს ვერ წყვეტდა. იგი მთლიანად იყო დამოკიდებული მხოლოდ ერთი კაცის ნებასურველზე. ეს დრო დამთავრდა, მეგობრებო. ჩვენ რეალურად ხალხზე ორიენტირებული პოლიტიკას ვაწარმოებთ. ამიტომ ადგილობრივ ხელისუფლებას უნდა ჰქონდეს მეტი ლეგიტიმაცია. სწორედ ამ მიზნით ჩვენ საარჩევნო ბარიერი 50%-ით განსაზღვრეთ. ამის პრეცედენტი არასოდეს არ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში. არათუ ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ რიგ ქვეყნებში, ევროკავშირის, ჯერ კიდევ ვერ იჩევენ მერებს და გამგებლებს პირდაპირი არჩევნების წინ. ეს არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. და დღეს ჩვენ გვსაყვედურებო, რომ თითქოს ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ რეალურად არავითარი ცვლილება არ მოახდინა თვითმმართველობის კოდექსში. რაც არის ძალიან დიდი უსამართლობა. ვინაიდან ამ რეალურ ცვლილებებს ხალხი დაინახავს. რუსთავი გახდა თვითმმართველი ქალაქი. ახლა თქვენი გადასაწყვეტია. ვინ იქნება ქალაქის თავი? ეს იქნება თქვენი, რუსთაველების უმრავლესობით არჩეული მმართველი. აქ შემთხვევითი კაცი ვერ მოხდება, მეგობრებო. ეს გამორიცხულია. ამიტომ თქვენ უნდა ერჩოთ თავად, თქვენ უნდა მართოთ ქალაქი და აკონტროლოთ თქვენს მიერ არჩეული მმართველები. აი ამის საშუალებას გაძლევთ ჩვენ ხალხს. მადლობა. ამიტომ ახლა აუცილებელი არის, რომ ჩვენ ჩვენი ძალების კონსოლიდაცია მოვახდინოთ და ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ უნდა გამოიმარჯოს ღირსეულად, ისე როგორც ეკადრება ჩვენს პოლიტიკურ ძალას და ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი მხარდაჭერისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ კოალიცია ქართული ოცნება ქვემო ქართლში ასევე ძალიან დამაჯერებლად გამოიმარჯვებს. ახლა მე წარმოგიდგინოთ, მადლობა, ჩვენი გამგებლობის კანდიდატები. გარდაბნის გამგებელი ბატონი გარცევა ნიორაძე. მარნეულის გამგებელი ბატონი მერაბ თოფჩიშვილი. ბოლნისის გამგებელი ბატონი გოგა მეშველიანი. დმანისის გამგებელი ბატონი გიორგი ბარბაკაძე. წალკის გამგებელი ბატონი ილია საბაძე. თეთრი წყაროს გამგებელი ბატონი ბესიკ ციკლაური. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი წარმომადგენლები მართლაც დამაჯერებად გამოიმარჯვებენ ამ არჩევნებში. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ქვემო ქართლი კიდევ ერთხელ დაამტკიცებს, რომ მე ბრძოლი ხალხი ხართ და არც ამ ბრძოლაში, არც ამ არჩევნებში დაიხევთ უკან.
და ხმას მისცემთ ხალხის ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას. ჩვენ ყველგან დამაჯერებლად უნდა გავიმარჯოთ, ყველა ქალაქში, ყველა რაიონში და ყველა სოფელში. ჩვენს ქვეყანას ხალხი ჭირდება ეს გამარჯვება. ამიტომ მოუწოდებ ყველას, რომ ხმა მიუსცეთ ქართულ ოცნების კანდიდატებს და შემოგვყავს 51. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და თქვენთან ერთად უპატრონებთ ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ერთად უნდა ვიზრუნოთ რუსთავზე და ერთად ვიზრუნოთ ჩვენს სამშობლოზე. ახლა სცენაზე მინდა მოვიწვიო რუსთავის მაჟორიტარი ბატონი ზვია ძიძიგური. და მინდა სიტყვა გადავცე რუსთავის მერობის კანდიდატს ბატონ დავით ჯიქიას. ფასო მეგობრებო, მოგესალმები ჩემო თანაქალაქებებო, მოგესალმები რუსთაველებო. ყველაზე მაგრები ხართ. რუსთავი, თქვენი ქალაქია. რუსთავი ჩვენი ქალაქია. განვითარების განმავლობაში ჩვენ ნახეთ, როგორ სიტუაციაში ჩავარდა რუსთავი. წინა ხელისუფლების უნიათო მართველობის გამო ჩვენ ხელისუფლებას საკმაოდ ძიმე მემკვიდრეობა დარჩა. ამ ქალაქს საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს და ამ პოტენციალს გამოყენება ჭირდება. ჩვენ გვაქვს შანსი 15 ივნისს ეს პოტენციალი ღირსეულად გამოვიყენოთ. თითოეულ ჩვენგანს აქვს საშუალება მიიღოთ თავისი გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებით ხელი შეუწყოს ქალაქის მომავალს, ქალაქის განვითარებას. ამიტომ ყველას ერთად მოგიწოდებთ, აუცილებლად უნდა მომზადდეთ 15-ში. თითოეულ ჩვენგანზეა დამოკიდებული ჩვენი ქალაქის მომავალი, ჩვენი ქვეყნის მომავალი. მე რუსთაველი გახლავართ. ამიტომ კარგად ვიცი ამ ქალაქის პრობლემები, ამ ქალაქის ტკივილი და ისიც ვიცი, როგორ უნდა დავეხამაროთ ამ ქალაქს, რომ ეს ქალაქი წავიდეს სიკეთისკენ და წინსვლისკენ. ამიტომ აუცილებლად 15 ივნისს, ეს არის მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენი ერისთვის, ჩვენი ქალაქისთვის. უნდა შევიკრიბოთ ისე როგორც შევიკრიბეთ 2012 წელს ქართული ოცნების გარშემო და გადავწყვიტოთ მივიღოთ წორი გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებით ხელი შევუწყოთ ჩვენი ქალაქის და მთელი ქვეყნის განვითარებას. ჩვენმა ქალაქმა, თელმა სახელმწიფომ 15 ივნისს უნდა გადაწყვიტოს საით მივდივართ, ვისუტოვებ ჩვენ ქვეყანას. არის თუ არა ჩვენთვის, ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილებისთვის წესიერი მომავალი, კარგი მომავალი, არის თუ არა ჩვენთვის ღირებული ადამიანი და მისი თავისუფლება. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, უნდა მოგზანდეთ 15-ში და ღირსეულ ადამიანს მისცეთ ხარი, ღირსეულ კანდიდატებს უნდა დაუჭიროთ ხარი და ერთად უნდა გავაძლიეროთ, ერთად უნდა ვიბრძოლოთ და ერთად გავაძლიეროთ ჩვენი ქალაქი. უღრმესი მადლობა. ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე და ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. მადლობა.